გამარჯობათ, მე ვარ კახაბერ სუხიტაშვილი, მდგრადი განვითარების რეგიონალური ცენტრის წარმომადგენელი. DMO Visit კახეთის ინიციატივით და მხარდაჭერით ვაგრძელებთ ვიდეო ლექციების სერიას კახეთის რეგიონის ტურისტულად მნიშვნელოვანი ადგილების შესახებ. რამოდენიმე ასეთ ადგილას უკვე ვიყავით, ზოგადად გაგაცანით ამ ადგილების ტურისტული ღირებულება, ისტორიული და ბუნებრივი მემკვიდრეობა და დღეს ვართ ერთ ძალიან საინტერესო ადგილას. ადგილი, რომელიც არა მარტო საქართველოს მოსახლეობისთვის, თვითონ კახეთის რეგიონის ძალიან ბევრი მაცხოვრებლისთვისაც არის უცნობი. ჩვენ ვართ სოფელ მაღრაანში. სოფელი მაღრაანი ალბათ ბევრ ადამიანს კი გაუგონია ორი მიზეზის გამო. ეს არის აქ წარმოებული ღვინო და მეტად რე ქისის ღვინო, ასევე ადგილობრივი ბაღჩეული კულტურები, მაღრაანის საზამთრო ცნობილია და ყველაზე გემრიელია და ხარება და გოგიას თან დაკავშირებული ადგილი, სადაც მოხდა აი ამ ადამიანების ასე ვთქვათ დახოცვა თავის დროზე ეფის რუსეთის მიერ. თუმცა მაღრაანის ცნობადობის პოტენციალი გაცილებით დიდი და გაცილებით მნიშვნელოვანია. პირველ რიგში მინდა გითხრათ, რომ მაღრაანი არის ახმეტის მუნიციპალიტეტის ერთ-ერთი ძალიან საინტერესო სოფელი, რომელიც მდებარეობს კახეთის კავკასიონის კალთის ძირში. დაახლოებით 400 ადამიანი ცხოვრობს, ზღვისდონიდან არის დაახლოებით 500 მეტრზე. მაღრაანი საქართველოში ერთ-ერთი ძველი სოფელია და მისი ძველეს განაპირობებს არამხოლოდ სოფლის ტერიტორიაზე არსებული ისტორიული ძეგლები, არამედ მდინარე მაჭარეული. ეს არის მდინარე, რომელიც ჩამოუდის სოფელ მაღრაანს და ქმნის არც თუ ისე დიდ წყალშემკრებ აუზს. და თუ ამ აუზს თქვენ აუყვებით, ბილიკებით, თქვენ დაინახავთ, თქვენ იხილავთ და გაიზიარებთ არამარტო მაღრაანის და კახეთის, არამედ მთელი საქართველოს ისტორიას. და რატო? მდინარე მაჭარეულის ხეობაში გვხვდება 20-ზე მეტი ისტორიული ძეგლი. მათ შორის ძველი ღვინის მარნები, საწნახელები, ეკლესიები და რაც ყველაზე საინტერესოა, მაღრაანში უკვე აღარ მცხოვრები ხოკერაშვილების ყოფილი თავადების, რომლებიც აქ სავარაუდოდ მე-16-მე-17 საუკუნეში ცხოვრობდნენ, აი ამ გვარის წარმომადგენლების სასახლის ნანგრევები. მაღრაანი და მდინარე მაჭარეული ისტორიული ძეგლებით არის ერთ-ერთი უმდიდრესი, ჯერ მარტო რადღირს თვითონ სოფელში არსებული რამოდენიმე ისტორიული ძეგლი, როგორიც არის მაღრაანის ღვთაების ეკლესია, ასევე ღვთისმშობლის ეკლესია, საკმაოდ დიდი ეკლესია, რომელიც მდინარე მაჭარეულის ხეობაში მდებარეობს, უძველესი კოშკები და ეგრეთ წოდებული თორღვა პანკელის ციხე, რომელიც პანკისის ხეობასა და მაღრაანის წყალგამყოფ ქედზე მდებარეობს და ეს ძეგლი არის საქართველოს ისტორიის ძალიან საინტერესო მემატიანე, ვინაიდან აქ მცხოვრები ამ ციხის ეპატრონე, თორღვა პანკელის ისტორია, პირადი ისტორია ერთგვარად ძალიან კარგად ჯდება საქართველოს ისტორიის კონტექსტში. გარდა ამისა, მაღრაანი ცნობილია თავისი ღვინით. მაღრაანის ღვინო და ქისი, რომელიც მაღრაანის სავიზიტო ბარათია. გარდა ამისა, ტყეში, აქედან დაახლოებით 2-3 კილომეტრში ვიზიტორს შეუძლია ნახოს ძალიან ძველი ვაზები, რომელიც არ არის ველური ვაზის მსგავსი, არამედ თვითონ ადგილობრივი მოსახლეობაც ამბობს, რომ ეს ერთ დროს არსებული ვენახების ნაშთებია. ერთჯერობით უცნობია, თუ რა ჯიშის ვაზს მიეკუთვნება და ამ ადგილებს ადგილობრივები ნავენახრებს უწოდებენ. თვითონ ამ მდინარის სახელიც, მაჭარეულიც, თავისთავად გამომდინარეობს ვაზის კულტურიდან, ყურძნის წარმოების და ღვინის წარმოების კულტურიდან. თავის დროზე, როდესაც მტერი შემოსევი აქაურობას მოსახლეობისთვის, რომელიც ადრე ხეობაში ცხოვრობდა, მაჭარი დაუღრიათ, რომელიც ერთები ადგილობრივ მდინარეს
და ამის შემდეგ დაურქმევიათ ამ დინარის მაჭარეული. თუ ჩამობძანდებით მაღრანში და როგორც სოფელში ასევე აუყვებით ხეობას, თქვენ მოხდებით მისტიურ ადგილას, თუნდაც ეს ადგილი. ეს არის სოფლის ძველი სასაფლაო, თავისი პატარა საყდარით. სასაფლაოზე ხვდება ძველი საფლავის ქვები, რომელშიც ამოტვიფრულია ძალიან საინტერესო ეპიტაფიები და ის გვარები, იმ ადამიანების გვარები, რომლებიც აქ ცხოვრობდნენ, რაც შორის ამ ხეობის თავადების გვარები, ესენ იყვნენ ხოკერაშვილები. დღეს ხოკერაშვილები სოფელ მაღრანში აღარ ცხოვრობენ. სოფელს აქვს ძალიან დიდი და ამასთან სრულიად დაუთვისებელი ტურისტული პოტენციალი. ღვინის ტურიზმი, ბუნების ტურიზმი, ისტორიული ტურიზმი, ისტიკური ტურიზმი, აგროტურიზმი სოფელ მაღრანისთვის დამახასიათებელი შესაძლებლობებია, მაგრამ სხვადასხვა მიზეზების გამო ეს სოფელი დღეს შიდა ტურისტებისთვის არის უცნობი. ჩვენ ვესაუბრეთ ადგილობრივებს და ადგილობრივები ძალიან არიან მოწადინებულები, ძალიან სურთ რომ სოფელში განვითარდეს ტურიზმი და განსაკუთრებით შიდა ტურიზმი, რაც შეამცირებს ერთი მხრივ ველურ გარემოზე პირდაპირ ზეწოლას, ვინაიდან ხეობა, ტყე არ არის მხოლოდ ამხოლოდ შეშის მოსაჭრელი არეალი და მეორე მხრივ გაზრდის ადამიანების ეკონომიკურ შესაძლებლობებს. თავისუფლად შესაძლებელია, თუ ამას ჩვენ საქართველოს მოქალაქეები გადავწყვეტ, რომ სოფელი მაღრანის ეკონომიკური მდგომარეობა გავაუმჯობესოთ და გავაუმჯობესოთ მდგრადი პრინციპების განვითარების, მდგრადი პრინციპების გათვალისწინებით. სოფლის ტურიზმი, აგროტურიზმი, ღვინის ტურიზმი, ისტორიული ტურიზმი, ისტიკური ტურიზმი და ასევე ბიოტურიზმი, ვინაიდან აი ახლაც ავდგევარ აქ ძალიან ბევრი სახეობის ფრინველის ჭიკჭიკი მესმის, რაც იმას ნიშნავს, რომ ბურდოჩერებისთვისაც მე დარწმუნებული ვარ, საკმაოდ საინტერესო ადგილი უნდა იყოს ეს. ადგილობრივები ამობენ, რომ ხეობა ძალიან ლამაზია, მე ნამყოფი ვარ ამ ხეობაში, მაგრამ ბოლომდე არა, რომ იქ არის ხეობის თავში არის პატარა ჩანჩქერები, შირიმიან ჩანჩქერებს ეძახიან, რომელიც ერთგვარი ტურისტულ ღირსშესანიშნაობათაც შეიძლება იქცეს. აქვე ადგილი, საბადაც ხარებადაგოგია და მიესი გუნდი დახოცეს თავის დროზე და ამასაც შეიძლება გარკვეულწილად ჰქონდეს სანახაობრივი მნიშვნელობა. აქვეა აკლდამები, უძველესი სამაროვნები, სადაც ჯერ კიდევ შემორჩენილია ადამიანის ნაშთები და ეს ყველაფერი ძალიან კარგად ჯდება ეს დიდ კომპლექსში, რომელსაც ჰქვია საქართველოს ისტორია, რომელიც შემორჩა ბუნებაში. ქვევრები, საბაწნახელები, მარნები, ისტორიული ძეგლები, ეკლესიები, ძველი სასაფლაოები, სასახლის ნანგრევები და ბოლოს თვითონ ადგილობრივი მოსახლეობის ცხოვრების სტილი, ეფუტკრეობა და რაც ძალიან საინტერესოა და რაც ძალიან მიემზიდველია, რომ ეს სოფელი ტურისტულად სრულიად დაუთვისებელია. მე დარწმუნებული ვარ, რომ თქვენი აბსოლუტური უმრავლესობა ამ სოფელში ნამყოფი არ არის. ამიტომ არ ვიცით, თუ რა სიმდიდრე სინახავს სოფელი მაღრანი. მოგესალმებით, მე ვარ არკადი გიგაური, ახმეტსაიონ სოფელ მაღრანის მკვიდრი, აქ დაბადებული გაზრდილი. კარგად ვიცნობ ჩემ სოფელს, ჩემი სოფლის ღირსშესანიშნაობებს. დიდი პოტენციალი აქვს სოფელს, რომ განვითარდეს ტურიზმი, ეკოტურიზმი. პირველ რიგში, თქვენი აზრით, სოფლის ტურისტული პოტენციალი, მთავარი ღირებულება რა არის? მეთა შეიძლება ჩვენ ტურისტი დავაინტერესოთ, რომ მოავიდეს სოფელში. ღირსშესანიშნაობა, უძველესი ეკლესიები არის, ქვევრები, მარანი, ნასახლარები, თვითონ ტყესაც მაგალითად აქვს
ლამაზი შეხედულება ხედები აქვს და შეგვიძლია ამ ხრი განმავითაროთ და ვაინჯეროს ტურიზმი ტურისტი შემოვიდეს და ათვარიელო სამსახურის შესანიშნაობა და რას შეთავაზეთ აი ჩამოვიდა თქვა ტურისტი რას თავაზობთ სოფელი რა შეუძლია უბრალოდ რომ შეთავაზოთ იგივე გულის მოვკვათ ადგილობრივი საკვები თქვა ეკოლოგიურად საკვები და აი ტყეში რა შეიძლება ნახოს და სოფელში რა შეიძლება ნახოს სოფელში ახლა ძირითადად ნახავს განვითარებულია მაღრანში მაღრანის ქისი რაც უნიკალური ჯიშის ყურძენი არის და შეიძლება დააგემოვნოს მაგალითად მაღრანის ქისი გვაქვს კიდევ შინთ ტყეში გვაქვს კენკროვანი სცენარიები არის რომლებიც შეუძლია რომ ეკოლოგიურად სუფთა ხილი ასე ვთქვათ მიირთვას კი და ასევე ბაღჩეული კულტურები კი რა თქმა უნდა საზამთრო მაღრანის საზა მაღრანის საზამთრო განთქმული არის და ნესვი შეგვიძლია შევთავაზოთ მაგალითად ეკოლოგიურად სუფთა პროდუქტი და რა პრობლემებია აი თქვენი აზრით რატომ არ ვითარდება სოფელში ტურიზმი სოფელში ტურიზმი რატომ არ ვითარდება რომ არ არის ვიღაცამ უნდა იაქტიუროს რომ ჩართოს სოფლის მოსახლეობა ამ ტურიზმში მაგალითად ეკოტურიზმში შეასწავლოს გააცნოს მაგალითად თავისი ინფორმაციის ინფორმაციის ვაკუუმი არის კი რა არ არის ინფორმაცია იმის რა შესაძლებლობა აქვს მაგალითად სოფელს ისტორია უნდა იცოდეს პირველ რიგში თავისი სოფლის და შემდეგ დააინტერესოს კიდევ სხვა მაგალითად ტურისტი არ არის ნუ პრობლემა არის კიდევ ჩამოიყვან ტურისტს დაათვარიელებინება შესანიშნაობებს უწევს შემდეგ 30 კილომეტრის დოლარო სასტუმრომდე მივიდეს და ეს დამღლელი არის ყოველთვის ჯერ შინთ ლაშქრობის დროს და შემდეგ ახლა ამდენი კილომეტრის დავდარათ. კარგი იქნება თუ სოფელში განვითარდება ოჯახური სასტუმროები. და ინფრასტრუქტურა როგორ არის მოწყობილი არის თქვა გზების პრობლემა, თვალი წყლის პრობლემა, სასმელი წყლის საკითხი. კი, ნაწილობრივ არის წყლის პრობლემა სოფელში, სასმელი წყლის პრობლემა. აი მისე ზოგადად რო თქვა დინარე ჩამოდის სოფელში, რომელიც ასაზრდოებს სოფელს და არის რაღაც შიდა, ну, ჩინ ტყეში, სიღრმეში რო შეხვალ არის დინარს და შეიძლება რომ დაინტერესებული ლამაზი ადგილები არის, რაც შეუძლია გაერთოს ადამიანს და თავი იგზნოს ბედურ სამყაროში.